ნუ გადაყვები მასე იმათ თავს, ანუ მაგ ბავშვზე, თორემ მერე შინ შვილზე ვარ, სიხარული და ის არაფერი არ გიქნებაო და მერე გავიაზრე რა ბევრდე, რა კომენტარს გააკეთებდით? ეგ. ემათე და ხო. რა სისულელეა რა? სად შვილი რო შეგეძინება, სად შვილი რო შეგეძინება, რა შეიძლება შედარება საერთოდ. გაგაზრდე, ნუ გადაყვებიო, რო გაგადიზაინებენ თუ რაღაცაო და მერე შენ ბავშვზე საერთოდ რაღაც მე გავაკეთებდი კომენტარს, დეიდა ჩემი, ჩემი საყვარელი არსება არის ამ დედამიწის ზურგზე და ვისაც საკუთარი დეიდა არ უყვარს და დეიდის სიყვარული არ გამოუცდია, მე მწუხარ ესეთ ადამიანებზე. დეიდა ჩემს, მე მგონი ჩვენ უფრო ბეჯითად ვყავთ გაზრდილი ვიდრე საკუთარი შვილები. მაგრამ არავინ არ წუხს მაგაზე. ჩემი დეიდაშვილები და-ძმებივით არიან ჩვენთვის. გამაგიარ. აი დეინა გეტაქანა და გოუკეტებ დეიდასაც იციხარ. რა კი. პრიკოლკა კნოპკა გაუკეთა ჩემმა ადამ. ბლოსტა კი ალი პლანტება, ბლოსტა თმები ჩამოუვიდა თვალებში და ხელს უშლის ჭამაში. გაიკეთა მაკიტო, არავერი არ იფიქროთ ჩუდები. <laughs>